მოდით დავიწყოთ ბოდიშით. ოღონდ ივანიშვილის ბოდიშით, რომელიც ერის ყველაზე მგრძნობიარე სიმშე ეხო. ღია ჭრილობები კიდე უფრო გახსნა, გარდაცვლილი ჯარისკაცების ხსოვნას გადაუარა, საოკუპაციო საზღვართან გატაცებული და ნაწამები ადამიანების ღირსება შეურაცხო. მე არ მეგულება ამ ქვეყნის წესიერი პატრიოტი მოქალაქე, რომელსაც რუსი ოლიგარქის ამ ნათქვამას სისხლი არაუდუღა. მე არ მეგულება ამ ქვეყნის წესიერი მოქალაქე, რომელსაც ამ დღეებში არჩილ ტატუნაშვილი არ გაახსენდა. 35 წლის ახალგაზრდა კაცი, რომელიც 2018 წელს ოკუპირებული ახალგორიდან გაიტაცეს და ცხინვალის ციხეში სასტიკად აწამეს 2008 წლის ომში მონაწილეობის გამო. ეს ყველაფერი საქართველოს პროკურატურის ოფიციალურ დასკვნაშია ნათქვამი. უკვე 6 წელი გავიდა ამ ამბიდან. მას შემდეგ, რაც ცხინვალის ციხეში ჯალათებმა არჩილ ტატუნაშვილის სხეულზე 100 მეტი დაზიანება მიაყენეს, მაგრამ ყველობისთვის მსჯავრდებულები ჯერ არ დასჯილან. გაგიგიათ, რომ ქართული ოცნებიდან ვინმეს ეხსენებინო ტატუნაშვილის გვარი და მისი მკვლელების და მწამებლების დასჯა მოეთხოვოს. გაგიგიათ, რომ ქართულ ოცნებას გინტურის გვარი როდესმე ეხსენებინოს. თამას გინტურის, რომლის სოფლის სალოცავი ლომისის წმინდა გიორგი 2018 წელს ოკუპანტების მიერ უკანონო დაკავებულ ტერიტორიაზე მოხვდა და ხალხს თავის სალოცავში მისვლა აუკრძალა. თამას გინტური მაშინ მოკლეს ზურგში სროლით, როდესაც ის ამ აკრძალვას არ დაექვემდებარა და 2023 წლის 6 ნოემბერს დალუქული აჭედილი ეკლესიის კარი შეახო. ამ ყველაფრის ფონზე ივანიშვილის მოსმენა არის სრულიად გამაუგნებელი. ამ ამბის მორალურ მხარეს რომ თავი დავანებოთ, უბრალოდ პრაგმატულადაც აბსოლუტურად გაუგებარია, ისედაც ძალიან მოფამფალებული პოზიციის მქონე ოლიგარქის წინასაარჩევნოდ, რატომ საუბრობს ბოდიშზე, რომელიც თურმე ომის დაწყების გამო უნდა მოუხადოთ ოსეთის მარიონიტულ ხელისუფლებას. რაზეც კოკოითმა უკვე შემოუთვალა, რომ ბოდიში კარგია, მაგრამ მაშინ მივიღებთ თუ თრუსოსა და გუდაურს დაგვიბრუნებო და ომზე პასუხისგებლობა მთელ ქართულ ხალხს ეკისრებაო. იმის თქმა მინდა, რომ პრაგმატულადაც ივანიშვილის ეს განცხადება იმდენად გამაოგნებელია სოციალურ ქსელებში, ასეთი ხუმრობაც კი გავრცელდა. მეტი რაღა მიგანიშნოთ ხალხო, გადამირჩიეთ. მაგრამ თუ ივანიშვილის ფსიქოტიპს, მის უსამშობლობას, მის პარანოიდულ ქცევას, რომელიც მხოლოდ მის პირად უსაფრთხოებასა და ფულის დაკარგვაში შედგას, გავაანალიზებთ, საერთოდ არ იქნება ძნელად ასახსნელი მისი ეს განცხადება. ივანიშვილი ეს შუშის კედლებში გამოკეტილი ადამიანი პერსონალურადაც არასოდეს შეუწუხებია ამ ქვეყნის ხალხის ბედს. მას არ ტკივა ის, რაც ქართველ ხალხს ტკივა. მას არ აბედნიერებს ის, რაც ქართველ ხალხს აბედნიერებს. ის სხვა, უცხო სხეულია და არაფერი არ აქვს საერთო არც ამ ქვეყნის უბედურებასთან და არც მის ბედნიერებასთან, არც მის ისტორიასთან და არც მის მომავალთან. შეიძლება ტატუნაშვილი საერთოდ აღარ ახსოვს და არც 4-2-ია, არც თამას გინტურის სიტყვები ლომისა შენ ძალას ვენაცვალე არასოდეს მოხვედრია გულზე. ის საერთოდ ვერ ხვდება ამერის სულიერი ქსოვილის მთავარ ნიუანსებს. მან ძალიან კარგად იცის, როგორ გაანადგუროს ადამიანში ადამიანი, როგორ აქციოს ის თავის ყველაზე მდაბალი ინსტინქტების მსხვერპლად, როგორ დაცალოს ის ღირებულებებისგან და სიყვარულისგან და ძალადობით და სიძულვილით ავსოს, როგორ დაგეშოს ერთი ადამიანი მეორეზე, როგორ გააღვიძოს სიძულვილი საზოგადოებაში, როგორ გამოაკრისტალოს ყველაზე მდაბალი თვითგადარჩენის ინსტინქტები და ამ ინსტინქტებზე დამოკიდებული ახალი ადამიანები, უფესო დარჩენილი უსამშობლო მანქურთები გამოძერწოს. სწორედ ასეთი ხალხისგან შექმნა მან თავისი გარემოცვა, რომელსაც ნებისმიერ რამეს მოაწერინებს ხელს და ნებისმიერ სისაძაგლეს ჩაადენინებს. მაგრამ ეს ქვეყანა ივანიშვილის პირადი გარემოცვა არ არის. მას ეგონა, რომ ამ ქვეყნის ნებისმიერ მოქალაქეს გამოწვრთნიდა და მათაც აქცევდა კობახიძე კალაძისებრ და ოჯახის წევრად. ამიტომ იყო, რომ ვერასოდეს ვერ მალავდა გაოცებას, როდესაც თავგანწირვას და იდეალიზმს ხედავდა. ამაზე ეს პატარა ნაწყვეტიც კარგად მეტყველებს და მოდით კიდევ ერთხელ მოусმინოთ. ერთი ჭვიანი კაცი როგორ არ გაჩნდა, რამ დაუხსნას. ეხლა აი ტრაგიკული სიტუაციაა. თელ საზოგადოებას ხო აწვალებდნენ. მე არც ის არ მომწონს, რომ ესენი პირდაპირ კედელს დასურთხავენ. შანსი არ აქვს, ღამეებს ათენებენ, რაღაცებს ერთმანეთს ამაგრებენ, ერთმანეთს ატყუებენ, რომ დღეს არა ხვალ მოვარ. შანსი არ აქვს. ამ დროს მიდიან ვაბანკში.
ویدیم بابام شی وام زوزار مزار انرژیس خارج اون زارال دبیان سعی ورید ریت میدیس سعی ارتیک ورید میدیس اخلاق سام اخلاق گذبس ویت سرست آپاتی میره باز زوکس پدر اترام واقس زوکس واریسی ترام واقس سعی تلو بیتی خدیزد که ایده بسمو ویتیس مخته مگر تاوگان سرولات میدیان اگه دیام سازوکادو بیستو ورای پیتر گایگس ارتیک ویانی کاتسروم چاچ دست مگا تا آنالیزی داوگتوس نور تخت که دل ستارس کارپیارگام وا შესაძ ამისად ივანიშვილის ყველაზე დიდი შეცდომები მისი ტოტალური უვიცობიდან და გაუნათლებლობიდან მოდის. რუს ოლიგარქს წარმოდგენა არ აქვს ჩვენი ქვეყნის ისტორიაზე, მის კოლექტიურ მეხსიერებაზე, საუკუნების განმავლობაში გამჯდარ სააზროვნო კოდებზე და სენტიმენტებზე. როდესაც გავრილოვს პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე სვამდა, როდესაც რუსული კანონის შემოქმედა ვერაცნობიერებდა რამდენად ღრმა იქნებოდა პროტესტი, რადგან წარმოდგენა არ აქვს იმ ისტორიულ ტრავმებზე, რომელიც ქართველის ანტირუსობას უდევს საფუძვლად და არც ამ ქვეყნის პროდასავლურობის სიღრმე და სიმძაფრე ესმის. ამ უცნობიერების, ამ ქვეყნის არსის ფუნდამენტური გაუაზრებლობის შედეგია ქართული ოცნების ანტიდასავლური კამპანიაც, ბოდვები კოლექტიურ დასავლეთსა და გლობალური ომის პარტიაზე. ამ გიჟური შეთქმულების თეორიის კულტივირების მცდელობა და ახლა ეს სრულიად გაუაზრებელი კამპანია ბოდიშის მოხთაზე. ეს არ იყო შერიგებაზე ლაპარაკი, როგორც ამის გასაღება ახლა უნდათ ქართული ხალხის რეაქციით შეშინებულ ქართულ ოცნებას. შერიგება ორმხრივია, ორი სუბიექტის კეთილინება, წარსული ტრავმების ერთობლივი გადალახვა, ადამიანების კვლელობაში დამნაშავეების დასჯა და ახალი ურთიერთობების დაწყების მზაობა. კი, ამის დროც ნამდვილად მოვა ოღონდ რუსეთის შნირების ხელისუფლებიდან მოშორების შემდეგ. მათი მოშორები კი გარდაუვალი პროცესია და ამ გარდაუვალობაზე სალაპარაკოდ ისევ დაუბრუნდეთ ივანიშვილის ძალაუფლების მთავარ საყრდენს, კუნთებს. ძალოვან სტრუქტურებში ივანიშვილის სასტიკი ბრძანებების ერთგული შემსრულებელი ხარება და მისი მოადგილე გუშინ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაასანქცირა ალტინფოს დამაარსებელ ორ მოძალადესთან ერთად, რომლებიც 5 ივლისს ჟურნალისტებისა და ოპერატორების სასტიკ ცემაზე და ალექსო ლაშქაროვას სიკვდილზე პირდაპირ არიან პასუხისგებლები. ამასთან ერთად რასაკვირველია, ამერიკის სახაზინო დეპარტამენტის მიერ დაწესებული ფინანსური სანქციები ყველაზე მძიმე რამეა, რაც შეიძლება ადამიანს დაემართოს. თუ აქამდე ივანიშვილს ფული ტყავდა მობმული საშიში მოძალადეები და ყველაფერზე წამსვლელი შემსრულებლები, ხარებას დასანქცირება უმძიმესი სიგნალი გაუგზავნა ყველა მათგანს ძალოვანი უწყებების ნებისმიერ მაღალჩინოსად. აწევთ ხელს მომიტინგეებზე, შეასრულებთ სასტიკ დავალებებს. Quince, I am Katsis Betskaisi Arabt. და ეს ბედი როგორია, ამის ახსნას მე არ დავიწყებ. აგერ ალტიფოს წევრი აგიხსნით ძვირფასო სამართალდამცავება, თუ ჯერ კიდევ ვერ გაიგეთ რა შარში ხართ. Да, ეს სანქციები არ არის უბრალოდ ვიზის გაჩერება, ეს სანქციები არის ყველანაირი ფინანსური აქტივობაზე დადებული სანქციები. ანუ ეს 4 ფიგურა სურა მახარაძე, გამორბოშიელი კიდევ ორი პოლიციელი, პოლიციის მაღალჩინოსანი, ამათ დაედოთ არა უბრალოდ სავიზო მიმოსვლის სანქციები, არამედ ამათ დაედოთ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ფორმის სანქციები, ყველანაირი ფინანსური ფუნქციონირება ბანკებთან, თანამშრომლობა, გამოყენება მათი მომსახურების, მოექცა სანქციების ქვეშ. ამათ ფლობელობაში არსებული ნებისმიერი ფირმა იქნება, რაღაც ორგანიზაცია იქნება, ეს ყველაფერი დადგება სანქციების ქვეშ და ამერიკა ასეთ ფინანსურ სანქციებს ადებს. ნებისმიერი ბანკი, რომელიც მომსახურება რომელი ქვეყნიდან წავიდა იყოს, თვითონ დგება სანქციების საფრთხის ქვეშ იმის გამო, რომ ამათ მომსახურება. როცა ამერიკა ვიღაცას იღებს, არის სამიზნე სასანქციო სიაში შეყავს, ოღონდ თან არა უბრალოდ სავიზო მეჩემ ქვეყანაში არ შემომიშვებ რეჟიმში, არამედ ამათ ვინც კი მოემსახურება ფინანსური თვალსაზრისით მთელი მსოფლიოს მასშტაბით იმ ფინანსური ინსტიტუტს დავასანქციებ, ასე რომ უყენებ საკითხს, ეგ არის ნუ რეალურად მსოფლიოს ყველაზე ძლიერი სახელმწიფო, მის მიერ ხდები დევლილი და რა ხარისხის იქნება შემდგომი დამწვავების შეზე კაცმაც. ეგ არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეგარი რაღაცა უწინარი მოვლენა და მე არ მაინტერესებ და რა ვიცი რაღაცა გავიცინეთ და ჰაჰა რა უნდა დამაკლოს, რა უნდა დაგაკლოს კი რა.
ეს არის გასხვავებული აქცენტები მაშასე და მე ეკაკვესიტაძე ვარ. დღეს ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება. სოციალურ ქსელებში გავრცელდა ყოფილი მოდელის ნათია მაკაცარიას ვიდეო, რომელსაც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და დღეს ჩვენ გვეყოლება ნათია. ძალიან საინტერესო იქნება მისი აზრების მოსმენა. ისევე როგორც გვეყოლება ვაჟა გაფრინდაშვილი, შეუძლებელი იყო დღევანდელი გადაცემა მის გარეშე და მისი რეაქცია იქნება საინტერესო ამ ბოდიშზე ადამიანი, რომელიც გაიტაცეს და ყავდათ ცხინვალის იზოლატორში. დათო ზურაბიშვილი, პოლიტოლოგი ზვიად კორძაძე, ადვოკატი და ლევან სანიკიძე მკვლევარი არიან ჩვენთან სტუდიაში. ნათიას და ბატონ ვაჟას მოგვიანებით ჩავრთავთ. მეორე ბლოკში გვეყოლებიან პოლიტიკოსები ნიკა ობოლაძე, ზურა ფარჯიანი, ცოტნე კობერიძე. ხოლო მესამე ბლოკში ჩვენ მიუბრუნდებით და ალბათ გვინდა რომ ეს რუბრიკაც გავხადოთ ასევე სტაბილური, გიორგი ჩიკვაიძე, მისი ამბავი თქვენ ალბათ მოისმინეთ უკვე TV პირველზე. საოცარ ისტორიებს ყვებოდა გიორგი, ის არის ბიზნესმენი, საკმაოდ დიდი ბიზნესის ფლობელი, იყო ქართული ოცნების დიდი მხარდამჭერი, მაგრამ მას შემდეგ რაც მასზე დაიწყეს ზეწოლა, მისთვის დაიწყეს დავალებების მიცემა, რომელსაც უარი განაცხადა, ის აღმოჩნდა წარმოუდგენელი წნეხის და დევნის ქვეშ. გიორგი, ამაზე კიდევ ერთხელ მოგვიყვება. გარდა ამისა, მას ჰქონდა განზრახვა, რომ დაეფუძნებინა ორგანიზაცია, რომელიც მათ მდგომარეობაში მყოფ ბიზნესმენებს გააერთიანებს და საერთო პრობლემებზე ისინი ერთად ისაუბრებენ. მოკლედ, ეს გადაცემის ბოლოს. მანამდე დათო ზურაბიშვილი, ზვიად კორძაძე, ლევან სანიკიძე სტუდიაში მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად ბოდიში დაგვიანებისთვის, მაგრამ ჩემი ბრალი არ არის, ძალიან გადააცილა 9 საათიანმა და ამიტომ მაყურებელსაც უხდი ბოდიში დაგვიანებისთვის. მოდით დავიწყოთ დათო. ახლა ჩვენ გადაცემას დაწყებავდით, საუბრობდით და ჩემს მონოლოგში ვთქვი, რომ პრაგმატულადაც ახსნადი არ არის. აი, ყველაფერს თავი დავანებოთ მორალურ მხარეს და ყველაფერს პრაგმატულად უბრალოდ შეუძლებელია მის ახსნა, თუ რატო წამოიწყო ამ კაცმა ეს ბოდიშის კამპანია, როდესაც არ ვიცი, ნებისმიერ ადამიანისთვის რო ეკითხა, რომ ეს რო ვთქვა, რა რეაქცია მოყვება, იმს გეტყოდა, რომ ნებისმიერი წესიერი ადამიანი ამ ქვეყანაში აღშფოთდება. და ეს არ იყო რაღაცა შერიგების კამპანია. შერიგების კამპანია სჭირდება ორივე მხარე აბსოლუტურად სხვა რამ, ეს იყო ქვეყნის დადანაშაულება ომის დაწყებაში და ამის გამო ბოდიშის მოხდა. პირდაპირ გაიმეორე რუსული რუსეთის პოზიცია, ხო, თქვა პირდაპირ. აი, როდესაც გაეროში რო აი გაეროში რუსეთის ელჩმა რო გულის ჯიბიდან ფურცელი ამოიღო და აი ქართული ოცნების განცხადება რო წაიკითხა, აი ეს ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ, აგერ საქართველოს ხელისუფლება იგივეს იმეორებს, აი ზუსტად იმის გაგრძელება იყო. ვთქვით რომ ცოტა ხნის წინ არც თუ დიდი ხნის წინ, როდესაც ჰაგის სამართლოში გამტყუნდა რუსეთი, ჰაგის სასამართლოში რუსეთის პოზიცია იყო ზუსტად ის, რაც თქვა ივანიშვილმა. ერთი-ერთი. ეხლა რა შეასაქმია ჩემი აზრით? ეხლა საერთოდ მე რამდენადაც ვიცნობი ივანიშვილს და მქონია მასთან ურთიერთობა, ის ყოველთვის იყო ადამიანი, რომელიც ეხლა არასდროს არაკეთებს რაღაცა სპონტანურად, აი ესე რაღაცა ემოცია მოძალებულზე. ის როდესაც პოლიტიკურ გადაწყვეტილებას იღებს, ბევრს ფიქრობს, აანალიზებს თავისებურად რაღაცებს, რაღაცებს ეკითხება და მე აქ აი გათვლილი აქ რაღაცები, რომ აი ამას რომ გავაკეთებ, ამას ეს უნდა მოყვეს, ამას რომ გავაკეთებ, ამას ეს უნდა მოყვეს. ახლა რა შეასაქმე? მან პრინციპში დაუშვა სერიოზული შეცდომები ამ გათვლებში. ჯერ კიდევ როცა შემოაბრუნა რუსული კანონი. მან რაც გითხრა 29 აპრილს თავის პირველ ცნობილ ისტორიულ გამოსვლაში, ის მას ეტყობა მართლა ეგონა. ის ფიქრობდა, რომ არ მოყვება ამას ისეთი რეაქცია, როგორიც მოყვა რეალურად. ანუ არ გამოვა, აღარ გამოვა იმდენი ახალგაზრდა, იმიტომ რომ ამოვკაჩავ პროპაგანდით. ამოვკაჩავ პროპაგანდით და შევძლებ, რომ ეს ახალგაზრდების პროტესტი არ იქნება ისეთი მასიური, მიიღო უფრო ბევრად უფრო მასიური პროტესტი, ვიდრე იყო წინა წელს. მას არ ეგონა, თუ დასავლეთის რეაქცია იქნებოდა ასეთი მკვეთრი. იმიტომ რომ ნუ მანამდე ის ფიქრობდა, რომ აი ახლა ხო მივიღე მე კანდიდატის სტატუსი, მიუხედავად იმისა, რომ არ შევასრულე არაფერი, რასაც მე უნებოდა ევროკავშირი. და მართლა ასე იყო. მან ვერ მიხვდა, რომ ის მაშინ სრულიად სხვა გეოპოლიტიკური მოსაზრებით მიიღოს და სხვადასხვა იმანაც დიდი როლი ითამაშა მაშინ სტატუსის მიღებაში, რომ ამან გაიწვია უკან კანონი, ეს რუსული კანონი პირველად. ანუ ეს დასავლეთში არ იქვეს, რომ რაღაცა ადეკვატურია და კომპრომისებზე წასვლა შეუძლია. მაგრამ ახლა ჩათვალე, რომ არაფერი ცოტა ხანს იხმაურებს
ხმარებიან, გაჭერდებიან, დამელაპარაკებიან. თელთავის გარემოცვას და ეს ვიცი დანამდვილებით, თელთავის გარემოცვას ისე უნებდა, რომ არავითარი სანქციები არ იქნება, არავინ თქვენ არ დაგასანქცირებთ, მოგეშინიათ, მე ვიცი და მე მომყევით მოკლედ. არაფერი, ვერაფერი ვერ გაარტყა. ყველაფერი წავიდა ეს ხელიდან. ამ სიტუაციაში, თქო, ეს ახლა არის ძალიან შეიძლება ითქვას დაბნეული, განერვიულებული და ეს ეთყობა კიდეც გამოსვლებზე სახელზე რო შეხედავთ ადამიანს, ეთყობა რომ არ არის კარგად. რეიტინგი იკლებს ბუნებრივია და ხან რუსული კანონის ბატალიების შემდეგ როგორ შეიძლება მას მომატებოს. თქვა რომ აი ახლა ყველაფერს ამ ყველაფერს მოვერევი იმით და ავწევ რეიტინგს და ბოდიშ მომიღეთ. არა, მივალ მაგაც რა. შემდეგი იყო რომ ეკლესიასთან დააპირა სახელმწიფო რელიგიის შემოღებით რაღაცნაირად და ესეთი აეკა ჩაუცებ რაღაც რეიტინგი, ესეც ჩაუვარდა პრინციპში, იმიტომ რომ ეკლესია და პატრიარქო მასე არ დათახტა და კარგად მიხვდა რომ აქ უფრო კონტროლის მომენტი იყო და არა დაფასების მათი და ბულოს რა დარჩა, ესე იგი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ის ფიქრობს და ივანიშვილს ეს ყოველთვის ჰქონდა ეს მომენტი, რომ ტერიტორიული არა მარტო ივანიშვილს, ხაშვილს ეს ბევრს ჰქონდა საქართველოში, ვერ პოლიტიკოს აღარწაულ უფრო წიაღსულებში, რომ თუ რაიმე წარმატება იქნება ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით, ეს ყველაფერს გადაფარავს. ივანიშვილის მიზანი ახლა ამ სიტუაციაში ალბათ იყო ის, რომ რაღაცნაირად მიიღოს რუსეთისგან რაღაც სიგნალი, რომელიც შეიძლება გაყიდოს საქართველოში, როგორც აი ამ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ გადადგმული ნაბიჯი. და რუსეთი რა სითხოს? რუსეთი ითხოს, რომ ჯერ ბოდიშები მოიხადეთ, ჯერ აღიარეთ, რომ ამერიკამ დაგაწყებინა თქვენ ომი და მე არაფერ შუაში არა ვარ, ანუ ჯერ ეს გააკეთე და მე ვნახოთ ვილაპარაკოთ. ჩემი აზრით, პირადად ჩემი აზრით, ის რაც მიზეა ივანიშვილმა თქვა, რა თქმა უნდა, ნებისმიერი პოლიტექნოლოგიის და ქართული რაღაცა სახელმწიფოებრიობის პოზიციიდან იყოს სრული სიგიჟე, ეს ღალატის ტოლფასი პრაქტიკულად ასეთი გამონათქვამი, მაგრამ ეს იყო მიმართული რუსეთისკენ, რომ აი თქვენი ვარ, მე და ახლა მომეცით რაღაცა, თქვენს გადმომიგდეთ ერთი მარტყი, ანუ მომეცით ის, რომ მე რაღაცა თქვა, რომ აი ტერიტორიული მთლიანობაში აღდგენას ჩალიჩობ და იმიტომ ვაკეთებ ამას, მაგრამ არ ეუბნები ერთი მარტყი კი არა, კონკრეტ მოუთხოვოთ რუსო და ეს უთხოვოთ მომეციო და მე ხო მეცაც ვარაუდობ, რომ აფხაზეთსაც მოდიშ მოუხდის კიდევ და უფრო შორს წავა, იმიტომ რომ შეიძლება ჩათვალოს, რომ ეს საკმარისი არ არის და კიდევ და აფხაზეთზე ასევე პასუხი გასცა რუსეთმა, როდესაც ამაზე დაიწყო რაღაც ინსცენირაციები, რომ ეხლა დაწყნარდით, არაფერ აფხაზეთთან დაკავშირებით არაფერს არ ვაპირებთ. ეს საფაქტ ბევრი მე არის, მან არის ჩვენი არათუ ძველი ისტორია, უახლესი ისტორიაც. ის რომ რუსეთთან ის დახმარები ტერიტორიული მთლიანობის კონტექსში რაღაცა პროგრესისთვის მიგვიღწია, ეს სადა ყველა, ეს სადა შევარდნაძემაც, ეს სადა სააგაშვილმაც თავის დროზე, მაგრამ იმ ხალხმა რომ დაინახა, რომ არ გამოდის მე და დაანებს ამხელობის თავი. და ორი ასეთი ის მაგალითი რომ გააქცინ და არაერთი მაგალითი რომ არ გამოდის და უამრავ ადამიანს შეუძლია დაგისაბუთოს ეს რატომ არ გამოვა, იმიტომ რუსეთის გეოპოლიტიკურ ინტერესებში არ შედის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ეს ძალიან მარტივი ამბავია და ძალიან ცხადია. ახლა სამხედრო პოლიტიკური თვალსაზრისით აქ არის ისედაც ეს ხელისუფლება მითუმეტეს მას შემდეგ რაც ამერიკასთან და დასავლეთთან პრაქტიკულად ეს დაუპირისპირდა. ეს ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ ასეთი რაღაცა ძალიან აი გულადი ვაშკაცი ვიტრო ვეჭიმება ხოლმე ხანკომახინზე და ხან ესენი ამერიკის შეერთებული შტატებს. ეხლა ამას მეტნაკლებად გუნიერი სახელმწიფო მოგვაწე თუ სახელმწიფო რაღაც პოლიტიკოსი არ გააკეთებს, ამას არავინ არ აკეთებს. ეხლა ასე თუ მიდიხარ ასე ჯიქურ რაღაც შეტევაზე და ეუბნება თქვენ ასე და ასე არა და ისე და ფული დამიბრუნეთ როგორც მომბარეთ და ეს მაშინ არ ვიცი ახლა მე ხო სიმცირე მაშინ და შეიძლება მაინც უნდა იყო ვიღაცა და ახლა ავტომზე იჯდიან. არაფერი მსგავსი არ აქვს. ანუ რუსეთის რჩები ერთიერთზე და ამის მე რა თქმა უნდა რუსეთი მეძეწოლას განახორციელებს შენს ზურგიც აღარ აქვს ამერიკის, ხო? აი ესეთ სიტუაციაში პრაქტიკულად ეს არის ჩიხში შეიძლება ითქვას დღეს და ამ ჩიხიდან გამოსავალს ვერ პოულობს და უფრო და უფრო მეც შეცდომებს უშვებს. ეს მე პირადად ასე მგონია და აიცი ახლა თვითონ თუ ვინმეს თუ აქვს მის გარემოცვაში კიდე იმედი რომ ამ კაცისგან რაღაცა სერიოზულად მიიღებს რაღაც ისეთ ბენეფიტებს ამ რუსეთისგან რომ მართლა ქართველი ხალხი გადაირა, მე არ ამგონია, მე მგონი პირიქით არჩევნებამდე მისი რეიტინგი და მისი ასე ვთქვათ ძლიერების ყოვლის შემძლეობის და ისეთ რაღაც ესეთ მნიშვნელოვანი მომენტია. ერთ-ერთი მითი რაზეც ეს ივანიშვილი თავის გარემოცვაში დგას არის მისი ყოვლის შემძლეობის და ძლიერების მითი.
და როცა რაღაცა 4-5 იმაშია კოლბაში თუ დუშკაბინაში ჩამჯდა, ეს ძალიან ცუდად მოქმედებს მისი მიჩზე. ანუ ეს არის შიშარა კაცის გაკეთებული, ეს არ არის ახლა ადამიანი, ეს არ არის რომ აი მარტო თვითონ როა ჩასმული იმ რაღაცა შუშებში. შუშებში და არჩენია ისინი, ისე ცუდნიან და მოუკლან და უფრთიან. ნუ ეს ძალიან ცუდად გამოიყურება, აი უბრალო რიგითი ადამიანის თვალიდან. Ну я არ ვიცი ესე იგი ამ მშვიდობიანობის დროს, ამ კულტურის მშვიდობიანობის დროს ომში ხო წარმოგიდგენიათ როგორი დასადახი იქნება იმაზე. შევარდნაძე თავის დროზე შეიძლება ბევრი პრეტენზია ჰქონდა ჩვენ თავის დროზე შევარდნაძესთან მეც და მათ შორის, მაგრამ ეხა შევარდნაძე ომში აფხაზეთში რო ჩადიოდა იქ ბომბები ეცემოდა და ის იყო იქა და ჯარისკაცებთან ერთად ჩაულები რო ადი შუშის კაბინაში არ მჯდარა იქა და ხალ გაბრაზებულ ხალხთან გამოდიოდა და ისიც გვახსოვს ნუგრიალები მისი ცნობილი ხალხულება და მასარაზო. ხო და მე მგონი რომ ეს კამპანია საერთოდ შევა საქართველოს ისტორიაში, როგორც აი ესეთი ქრესტომატიული მაგალითი როგორ არ უნდა ჩაატარო. კამპანია წმინდა პრაგმატული თვალსაზრისით და ახლა მორალური და ზნეობრივი თვალსაზრისით ეს არაფერში არ ჯდება საერთოდ და ეს რომ ანტისახელმწიფოებრივიც არის, ანტიეროვნულიც არის, ანტიადამიანურიც არის, ასაც აკეთებს ეს ხელისუფლება. აი ეს ბოლო განსაკუთრებით ეს ბოლო აი ამ რუსული კანონის შემოღებიდან განსაკუთრებით. ნუ ამაზე მე პირად ორი აზრი არ მაგდა, ამიტომაც იგივე ოპოზიციურ ფლანგზეც, იგივე საზოგადოებრივ ფლანგზეც ალბათ არნახული მობილიზება იმისთვის ახლა რომ როგორმე ეს ხელისუფლება იქნას გაშვებული. აი ძალიან კარგი სინქრონი გვაქვს მეჯვრისხეველი კაცის, რომელიც ზუსტად მე რომ მოვისმინე ზუსტად მანაც ესე თქვა რომ მე არ მეგულება წესიერი ადამიანი ამ ქვეყნის მოქალაქე, მოგვიანებით ვნახავთ ამ სინქრონს ძალიან ემოციურს, რომელსაც რომელიც არ აღელდა ამ სიტყვების გამო. აი რაღაც აი მართლაც ყველაზე მგზნობიარე სიმს შეეხო, იმ სიმს რომელსაც აი არ შეეხები თუ ოდნავ წარმოდგენა გაქვს რასთან გაქვს საქმე, როდესაც შენს ქვეყანაში კამპანიას აწარმოებ და თუცა იცი შენი ხალხის ტრავმები, მათი ტრაგედია, ერის ტრაგედია, მისი წყლულები, მისი ტკივილი, აი ამას არ შეეხები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გახსნა და მე არ ვიცი რა გათვლა ქონდა, ყველანაირი გათვლა შეიძლება ქონოდა, მაგრამ ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ამ კაცმა საერთოდ არაფერი არ იცის თავის ხალხზე. წარმოდგენა არ აქვს. ვინდრას მართლა იცის მარტო ის, როგორ გადაკიდოს ერთმანეთს, როგორ გამოშიგნოს, როგორ აფქვიოს სიძულვილი, როგორ გადაკიდოს ერთმანეთს ხალხი, როგორ გახლიჯოს საზოგადოება და ასე შემდეგ და როგორ პოლარიზაცია მოახდინოს ბოლომდე და აი ესეთი გახლეჩელი საზოგადოება შექმნას. მე დამჭერშთა ბიჭდილებო, რომ მის მაგარემოც მომს არ იცოდა ამას თქვი. ხო, იმიტომ რომ დღეს ვეფხისტყაოსნის სიგრძე ტექსტი წაიკითხა კობახიძე დაუბდა რომ როგორმე გაემართლებინა. გულიდან საერთოდ ჩუმათი ხო. და მე ეს შემოგთავაზეს დღევანდელი 15 წუთიანი ტექსტი. მე პოლიტოლოგი არა ვარ, ჩვეულებრივი ამორჩეულია, რომელიც აზროვნებს და უყურებს ამ ყველაფერს და ჩემი გადასახედიდან ეხა ბოდიში პოლიტიკაში იარაღია ზოგადად. ოღონდ რა დროს გამოიყენებ იმ იარაღს, ანუ ბოდიში თავდა ყველაფერო მზათა და ბოდიში დარჩა მარტო. შეიძლება ითქვას რომ აი ბოდიში და მე რაღაცა მოხდება, მაგრამ ბოდიში დარიწება. ესეთი კონფლიქტების გადაწყვეტა უბრალოდ შეიძლება კი ვიღაცამ დაიწყოს, მაგრამ ბოდიში არ არის ის ბიძგი, რომელიც ამ კონფლიქტის გადაწყვეტას მიცემს რაღაცა, ანუ პრაგმატულად ვისაუბროთ ახლა. ანუ ეს ამისთვის არ იყო. სადაც გაკეთდა ეს განცხადება იმის გარშემო არ არსებობს ადამიანი, ვინც ბოდიშს მიიღებდა ან იტყვის, იმიტომ რომ სულ ახლა ხანს არ არის დიდი დრო 10-15 წელი, ზუსტ იმ ხალხმა უფრო იციან რომ საბოდიშო არაფერი არ აქვთ. გამართლება რიცით მოხდა რომ 2008-ში რო არ დაეწყო ხელისუფლებასო არ გვეყოლებოდა ეს გმირების წერი, ეგეც არა სწორი, იმიტომ რომ სანამ აგვისტოს ომი იქნებოდა 7-ში 2-ში 4 პოლიციელი მოიკლეს ჩვენ, ანუ ეს მოვლენები რა ხო რა და ეს იყო პირველი ხო ანუ გამწოვება რომელიც მოხდა აგვისტოში იქ ადგილზე რასაც აბრალებენ თითქოს ქართულ ესე ვთქვათ ფორმირებებს როცა მოყვა იმას რომ 4 პოლიციელი მოკლეს იქ და წავიდა ამ ესე რა ქვია ქართულების მხრიდან შესაბამისი პასუხის მოთხოვნა რატო და ცდელობა მაშინდელი მინისტრის რა ქვია კონფლიქტების ჩასვლის და ვისაც არ ახსოვს ეს ისტორია ანუ არაფერი სხვა მანამდე და ვინ მოკლა ეს 4 კაცი, ანუ ეს ხომ არ იყო შემთხვევით ზუსტად იმის დასაწყისი, რომ ეს მოვლენები ესე განვითარებული. ეს ლოგიკაც არ ჯდება.
მეორე მე მაინც მგონია რომ და ისიც ალბათ გასათვალისწინებელია რომ შემთხვევით ეს არ ხდება ხო ეს ახლა რაღაცას ემოციურად მოვიდა და იქ დაინახა და თქვა მე მაინც მგონია რომ ეს იქნება გორელ ხალს თვალებში ჩახედა და უცებ მოხუდა მე მაინც მგონია რომ ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა წინასაარჩევნო რომელიც ჯერ არ გაშლილა მე ესეთი შედაბირდილა ანუ დათოს აზრს იზიარებ ხო ოღონდ ვიზიარებ იმ კუთხით რომ ყველაფერი წინ არის და მათ შორის მოლოდინებიც რომ აფხაზეთში რაღაც მოვლენები მიდის ახლა მათ შორის რუსეთის მიერ დაფინანსების შეწყვეტა შემდეგ გუშინ წავიკითხე და უბრალოდ ვეღარ გადავამოწმე თვითონ ეს რა ქვია ადგილობრივი ხელისუფლების ეგრეთ წოდებულ ხელისუფლების მიერ რაღაც გადაწყვეტილების მიღება რუსეთთან დაკავშირებით რაღაცები იქეთ ვითომ წავდება რაღაცები მოდით ესე ვთქვათ ოსეთი, სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი, ესე და რუსეთთან ურთიერთობის მხრივ სხვადასხვა რაღაცა. ოსეთს რასაც ეტყვის რუსეთი იმას გააკეთებს, აფხაზეთის შემთხვევაში შეიძლება რაღაც ტიპის წინააღმდეგობა იყოს. ანუ მთელი ეს მე ხა მხოლოდ მხოლოდ ლოგიკურად ვაზრუნებ და არაფერი წინაპირობა ამას არ აქვს. ერთადერთი გამართლება იმას აქვს, რომ ამ განცხადებით და ეს განცხადებები უფრო გახშირდება, მეგრე მგონია. დაიწყო რაღაცის რეაქცია. არა, არა, რეაქცია საერთოდ არ იყო რეაქციაზე გაცვლილი. რაღაცის რაღაცაზე საწყისია ლაპარაკი. მათ შორის ტერიტორიული გვიანობის იყო მაშინ ესეთ განცხადებასაც. იმიტომ რომ ნახეთ, ისეთიდან უნდა ელოდეს მაშინ რაღაცა პოზიტიური სიგნალსაც. უნდა ელოდეს პოზიტიური სიგნალს. არ მოხდება. მეც ეგრე მგონია. თუ ვინმე ვერისწავლა ამ ქვეყანაში რომ რუსეთისგან პოლიტიკური სიგნალის ლოდინი ეს არის მორი ხაფანგში აღმოჩენა ისეთ ხაფანგში რომლის როცა აღმოჩნდება რომ დანას გამოსავალი არის პოლიტიკური აღარ არსებობს და არც ადამიანური ეს არის 2-4 ეს ძალიან კარგად იცი ბატონი სააკაშვილი შეიძლება რაღაც პერიოდში ეგონა რომ ესეთ ხაფანგს კი ვიცოდი მაგრამ რა მოშდები შევარნაძე ხო ამის სპეციალისტი იყო რომ ესეთ ხაფანგში არ მომხდარიყო და წინასთან ამბობდა რომ ხაფანგი მაგრამ მივდივა ეს არის თვითონ რუსეთის სახელმწიფოს და ამ მართლობის სტილი რომ არ არსებობს მათი მოკავშირე ანუ თუნდაც იმაზე ოცნება რომ ჩვენ რაღაცა და მოკავშირეები გავხდებით და სომხეთის მაგალითი გიდევს აგერ წლების განმავლობაში და რა უნდა ქნას სახელმწიფო მეტი ლოიალობის კუთხით, რასაც სომხეთი ატარებდა რუსეთის მიმართ. როგორ დავთავდა მისი, ასე ვთქვათ, ეს სომხეთის მაგალითი ჩვენთვის მაგალითად მოყავდა ივანიშოს. ტერიტორიული დავა, როგორ დამთავრდა ნებისმიერი რაღაცა, ხო და შესაბამისად მიხვდა სომხეთი და მოახდინა, აი ხა ამ გზის თვალდახუჭული გავლა ხელახლა იმის იმედით რომ აი ეხლა არიზამს და მანდამაინც ჩვენზე გადაიერევა და მანდამაინც ჩვენ აღვიდგენს ვიღაცა ტერიტორიულ მთლიანობას და მანდამაინც აქ შეასრულოს პირობებს რა გავაძლევს ამის საფუძველს აი რა არავითარი ობიექტური მოცემულობა იმისა რომ სადმე მას ეს გაუკეთებია სადმე ერთ ადგილას სადმე მის გარშემო ანდაც არა მის გარშემო, არამედ კონფლიქტში რაღაცა ჩარეულა და ის კონფლიქტი ოდესმე დამთავრებულა. აი პოზიტიურად და ნეგატიურად. რუსეთის მთავარი საგარეო პოლიტიკური ვექტორი არის, რომ კონფლიქტი ან რაღაცა რო ჩაერევა, ის მუდმივად უნდა ენთოს. და იმ მუდმივად დანთებულ კოცონში ნახულობს მისი სამხედრო მრეწველობაც, მისი პოლიტიკოსებიც, ყველა ნახულობს იქ თავის საზრდოს. შესაბამისად არსად ეგ მომენტი რომ რუსეთ ჩარეული იყოს, ვიღაცის სასარგებლოდ გადაწყვეტილი იყოს, რა ვიცი, კიდე სირია გაიხსენათ, ნებისმიერი სიტუაცია, მისთვის მთავარია რომ манипуляციის საშუალებები შეინარჩუნოს. ახლა საქართველოში манипуляციის საშუალების შენარჩუნების ერთადერთი ბერკეტი არის ტერიტორიული საკითხები, რომელიც გადაწყვეტის შემთხვევაში ჩვენ როგორც სახელმწიფო ასე ვთქვათ სხეული გავერთიანდებით და სხვა პერსპექტივები გაჩნდება ხო? შესაბამისად ამას რატო დაუშვებს რუსეთი ან ვინმეს პოლიტიკოსებიდან, ვინმეს მოქალაქეებიდან, ვინმეს საერთოდ თუ გონია ეს რატო მე არ მესმის? უბრალოდ რაიმე მაგალითი მაინც მომიყვანოს რომ უახლოეს პერიოდის განმავლობაში დაწყებული ლენინის მერე სტალინიდან უკვე ოდესმე ვინემესთან მიმართებაში ეს თუ მომხდა აი გამონაკლისია ესენი შეუყვარდა და ამათ მაინც გაუკეთა ეს მაინც უმანდაყოს ვინ არ არის ეს პრეცედენტი ხო და ეს არის უცოდინ მაგას ამბობ რომ უცოდინარობა ეს არის და ისტორიის არცოდნა მათ შორის
არის საკუთარი ისტორიის არც უნდა უახლოესის, ასე ვთქვათ, თანამედროვე შედარებით თანამედროვეს, ყველა არცოდნა ეს, ხო? და ამ არცოდნაზე არის დაფუძნებული ეს რაღაცა გათვლებიც, რაც ბოლო დროს აქვს და რაც ყველაფერს აცილებს. მე ასე მინდა გადავიდე ამის ემოციურ მხარეზე. ხა ახალგაზრდებმა ძალიან ემოციურად მიიღეს ეს ამბავი. ხა ლევანი, რომელიც ხშირად ყავს გადაცემაში, პირველად მითხრა, რომ აიო მოვალო სამშაბათო, იმიტომ რომ აი ასეთი გამწარებული დიდი ხანი არ ყოფილვარო და ივანიშვილს ესეც კიდევ რა შეეშალა, რომ რა თაობა გაიზარდა და რაზე გაიზარდა ეს თაობა, წარმოდგენა არ აქვს. აი სოციალურ ქსელში და მე რაც შეგვიძლიათ ვაჩვენოთ, ჩვენს პროდიუსერს თხოვს ეს ვიდეო გავრცელდა, ესეც უსაყვარლესი ვიდეო, როდესაც ესეც ცნობილი YouTube არხელი ეკითხება პატარა ბიჭს, რომელ მას გააცოცხლებდით, გმირს გააცოცხლებდით საქართველოს ისტორიიდან და ეუბნება, რომ გიორგი ანწუხელიძეს, იმიტომ რომ ჩვენ ასეთი გმირები გვჭირდება. ანუ ეს სულ სხვა თაობაა, სულ სხვა ამათი პატრიოტიზმი კიდე აბსოლუტურად სხვა არის, სხვა ემოციები აქვთ და შესაბამისად ძალიან კარგად მივხვდი, რა ემოციაც ჰქონდა ლევანს და რატომაც უნდოდა ამ თემაზე ლაპარაკი და ლევან, ესეც მინდა რომ ავხსნათ, აი რა არის თქვენთვის განსაკუთრებით, რა ჩვენ რაღაცა უფრო შეიძლება შვიდად ლაპარაკობდეს, უფრო შედარებით დიდი თაობის ხალხი ამაზე და პრაგმატულად, მაგრამ თქვენთვის ეს პრაგმატულობის მიღ უფრო ემოციურია და მე რე შემდეგ პრაგმატული. მოგესალმებით, დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის. მოკალეთ უპასუხებ, მე რატომ გონია რომ ბიზნა ივანიშვილმა ეს გააკეთა? უბრალოდ გონია რომ მოღალატეა ამ ქვეყნის. მოღალატეა ამ ქვეყნის, შემდგარი მოღალატეა. რომელსაც მათ შორის თამასუქებია რუსებთან გასასწორებელი. 12 წელი რუსების გავლენით ამ კაცმა ქვეყანაში იბაირამა. რასაც რუსები თხოვენ, იმას აკეთებს. თორე ნებისმიერი პრაგმატული გათვლით, არც რუსული კანონი რომ არ მიეღო, ეს განცხადება რომ არ ეკეთებინა, ოდნავ პროდასალური იმიჯი რომ შეენარჩუნებინა, ხელისუფლებაში სავარაუდოდ სამწუხაროდ სავარაუდოდ დარჩებოდა. მაგრამ 12 წელი ბიძინა ივანიშვილი მაინც ერთი არჩევნებიდან მეორე არჩევნებამდე იმ რუსებსაც ამ თამასუკს არ უსტუმრებდა, ყველაფერი ერთბაშად მოთხოვეს. იმიტომ რომ რუსებს საღამოს, აი მე ესე უყურებ რა, ბიძინა ივანიშვილის ნებისმიერი გამოსვლის შემდეგ უნდა ჩართოთ რუსული პროპაგანდისტული არხები. სადაც აი პირველ ნიუსად გამოაქვთ ბიძინას ციტატები. ამას აკეთებს დაკვეთით. ეს ერთი. მეორე ყავს შემდგარი მოღალატეთა წრე გარშემო. ბიზნეს აღარ აქვს განცდა პარალელური საქართველოს. ჩვენ გვთვლის პარალელურ საქართველოს, ანუ მისთვის კოცობა არის იდენტობა. ანუ ეს ორი საქართველო ცხოვრობთ რა, მე სხვანაირად შევხედავდი ამ საკითხს. აი ტაში ვინც დაუკრა, ის ქართველი არ არის ჩემთვის. და ქართველობა ჩემთვის ის წარმომავლობა არ არის, იდენტობა. შეიძლება არ კონდეს ქართული გვარი, მაგრამ იყოს სულით შეგნებით ქართველი. და აი ეს რაც ბიზნამ ჩაიდინა და იქ რამდენიმე ადამიანი ვინც ამას აყვა და ტაში დაუკრა, ჩაიდინა შეგნებული ღალატი. ჩემთვის აი მე მივეკუთნები იმ თაობას, რომელიც შექმნა 2008 წლის აგვისტოს ზომმა. ჩემთვის ეს არის იარა და ჩემთვის ეს ზომი არ არის დასრულებული. მე ვიყავი 8 წლის და მახსოვს ამ ბიჭების გმირობა და ჩემთვის დღეს სხვათაშორის ირაკლი კობახიძე მირიბად აღიარა, რომ ომის დაწყების დღე არის 7 აგვისტო და არა 8 აგვისტო, აღიარა. მოღალატეობრივად, მაგრამ მაინც თქვა 7 მოუწია. და ბევრი რამ მოუწევს ამ ხალხს. მათი ქმედებები არის უკვე ირაციონალური. და ბიძინა ივანიშვილი დგას ავტორიტეტების განადგურება, ეს არის მისი პირველი თვისება, რომ მის გარდა აღარ უნდა დარჩეს ავტორიტეტი. მაგრამ ეს არის ქვეყანა, სადაც გმირებს და მათ შორის გარდაცვლილ, მაგრამ ღირსეულ ადამიანებს ბიძინასნაირი მოკვდავები ვერ აჯობებენ. ვერასდროს. 100 ჯერ რო დაიბადოს ბიძინა ივანიშვილი, ერთი გიორგი ანწუხელიძე ყოველთვის აჯობებს. ეს არის მისი ბედის წერა. ვერ გადაწონის ფული ამას. ვერ შეცვლის. მე მქონდა აი სირცხვილის განცდა, როცა ვკითხულობდი გმირი ქრივების პოსტებს. ეს ხომ უნდა წარმოიდგინო რაღაც პროცესი, როგორ კრებს ამ ტექსტს ადამიანი, რომელსაც წაართოს ყველაზე ძვირფას, მაგრამ ამ დროს არის ყველაზე ამაყი. ჩემთვის ისი ცუდი აღმოჩნდა, რომ პირისპირ აღმოჩნდა ეს ხალხი ბიზნესთან. მათი ქფრები მათი დასაცავი გახდნენ. და შეიძლება რამდენიმე საათით, მაგრამ მაინც მათი დასაცავები გახდნენ. მაგრამ აი ეს არის ჩემთვის საქართველოს.
მე მაგალითად აფხაზეთის ომში საერთოდ დაბადებული არ ვიყავი, მაგრამ მათ შორის შეცდომათ მიმაჩნია, რომ დღემდე სკოლაში ბიძინასგან არ მიკვირს, მაგრამ მანამდე კიდე უფრო ცოტა მაინც მიკვირს რა, რომ გურამ გაბისკირია სიტყვები უნდა ისწავლებოდეს. არ დაუჩოქ, აი ბიძინასთვის ეს არის რა, რომ დაუჩოქე, აიტანე. და მათ შორის ჩემი აზრით ოპოზიციის რაღაც ნაწილს აქვს კომპლექსი. 2008 წელზე საუბრის ომის თემა გონიათ, რომ არის მხოლოდ ბიზნესთვის მომგებიან. შეიძლება ამაში რაღაც რაციონალური გამართლება იყოს, მაგრამ ბიზნესამ დაუშვა კატასტროფული შეცდომა, რომ ეს მუდმივად თითქოს ომის თემაზე მშვიდობის ეგიდით საუბარი, დღეს არის უკვე ამ ქვეყნის სირცხვილზე საუბარი. რომ ის ბიჭი მუხათ გვერდი სასაფლაოზე ასვლის მორალური უფლება თუ არ დაგჭა ქართველს, აი რა არჩევნებზეა საუბარი, ანუ რასაკეთებ. და აი ეს შეურაცხყოფელ ფორმას იღებს რა. აი მე რაც განვიცადე ბიძი რუსულ კანონზე გაცხარებული ვიყავი კი არა, ჭკუიდან ვიყავი გადასული, მონაგონია. იმიტომ რომ ამ ქვეყნის იდენტობა შეეხო. იმიტომ რომ უბრალოდ გვარი ანწუხელიძე რომ გესმის, სხვისი გვარი რომ არის, მაინც პირველი ფიქრობ რომ ეს არის ამ ქვეყნის სინდისის სახელი და გვარი. და მას როდესაც თქო ბოდიშის მოხდას, იქ არის დამთავრებული ყველაფერი, სულიერად გაღწნილი, ამორალური, მოღალატე ადამიანი. მსგავსია ყველა, ვინც იქ ტაში დაუკრა ამას, ვინც თავი დაუხარა ამას. და ეს ხალხი რას შეეწედა? და მე ეს მაქ, აი ეს მამშვიდებს, რომ ჩემი თაობა შექმნეს ამ ადამიანებმა. ის რომ საქართველოსთვის ბრძოლა არ არის უფლება, არამედ ვალდებულება, არის ამ ადამიანების სახელების, გვარების და სისხლის დამსახურება. და ამ არჩევნებზე, მათ შორის ნებისმიერ სამხედრო, ვისაც გავლა ქონია ან იცნობს სამხედროს ოჯახს, ან ადამიანს, რომელიც ამ ქვეყნისთვის იცავდა ღირსებას საკუთარი სხეულით, ხო? ამ ადამიანებს აქვთ ერთადერთი ვალდებულება, ყველას ერთადერთი ვალდებულება გვაქვს, რომ ჩვენ არ მივცეთ ბიძინა ივანიშვილს აგვისტოს აფხაზეთის ომის გმირების, დაღუპული ადამიანების ხელმეორედ ყვლელობის უფლება. ჩვენი არჩევნებზე ჩვენ მივალთ, ავირჩევთ რა თქმა უნდა როგორც კეთილ დღეობას, მაღალ ხელფას, პენსიას, ასე შემდეგ. მე მიმაჩნია რომ ოპოზიციას ამ შესაძლებლობა აქვს, მაგრამ პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ხვას ვაძლევთ ქართულ სახელმწიფოს და მათ გმირებს და არა იმ ადამიანებს, რომლებიც ემზადებიან აი აღუწერელი, ენით აღუწერელი შეურაცხყოფის მისაყენებლად. და არ უნდა მივცეთ არჩილ ტატუნაშვილის ხელმეორედ ყვლელობის უფლება. აი ეს ამის ტოლფასია, რომ ეს ადამიანები როდესაც წერდნენ, რომ რატომ დაიღუპა ჩემი მეუღლე, ჩვენ უნდა დაუმტკიცოთ 26 ოქტომბერს, უნდა დაუმტკიცოთ ყველამ, საკუთარ თავში უნდა გავაღვიძოთ ეს, რომ ვალი გვაქვს ჩვენ ამ ხალხის, სამუდამო ვალი, ვერ ამოვალთ. ამ გამარჯვების მიუხედავად ვერ ამოვალთ მათ შვილებთან. და შესაბამისად მე ეს განწყობა მაქვს, რომ ქართული სახელმწიფო დგას და იდგება იმ ადამიანებზეც, ვინც შექმნეს ეპოქა. და ეს მოჩვენებითი საუბარი დღეს, რომ თითქოს ესენი არიხებიან აგვისტოს ომის გმირებს და ეხებიან მხოლოდ ხელისუფლებას, ამაზეც ბოდიში მომითხოვია რა. აი ბოდიში მომითხოვია მართლა, რომ ეხა პუტინის ჯინაზე ვინც იყო ჩემი ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი და როდესაც ზახაროვა იმავე საღამოს გამოდგა და კიდე მიხეილ სააკაშვილს ილაპარაკა, არ არის მისი დასაჩაგრი რა. არის რაღაცა, რაც იდენტობის ნაწილია, წენა აქვს ვიღაცას, ვიღაცა თვლის რომ მიქა რა, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? ისიცავდი, ის იყო ამ ქვეყნის პრეზიდენტი მაშინ. ეს კაცი ყველაფერს თელავს, რომ გეგონა უნდა გამიჯნოს, რომ მაშინდელი გენერალიტეტი, მაშინდელი უმაღლესი მთავარსარდალი, და ეს არის ჰააგის და სტრასბურგის რევიზირება. ეს არის კოსოვოს პრეზიდენტი საქართველოში გაჩენა. და მე მინდა ერთიან საქართველოს ცხოვრება და მოხდება ბევრი რაღაცის გადაფასება მოხდება, მაგრამ არა ამ ქვეყნის სირცხვილის და თავზე ბოდიში და დაფურთხების ხარჯზე.
ძალიან დიდი მადლობა ლევან. კი. როგორ არა და დათოს მე უნდა გავუშვა და მინდა სანქციებზე ვკითხო და დაგიტოვებ, ასე თქვა ცალაპარაკო. დათო, ლევანიზა მინდა და მეკითხა რომ არა თემაზე არ მინდოდა. ლევანთან დაკავშირებით მინდა მეთქვა სულ მეშინოდა ერთი რამის, რომ მე ხა 94-იანები, 91-იანი მოვლენები, რაღაცა 99-ში ეს მუხტი იყო და სულ მეშინოდა, რომ იმდენი დრო გავიდა აფხაზეთის და ასე ვთქვათ წავე ფაზიდან, სულ მეშინოდა ჩვენ მომდენო თაობას არ ექნებოდა და უფრო კიდე მომდენო თაობას არ ექნებოდა აფხაზეთის და სამოჩაბლოს მიმართ ის მუხტი და ის დამოკიდებულება, რაც შეიძლება ჩვენ თაობას ჰქონდა. ახლა ლევანს რო უსმენ და არა მარტო ლევანს, მის თაობას რო უსმენ, ექსიში მთლიანად მოხსნილი მაქვს და პირიქით იმხელა შვება ჩვენთვის და იმხელა ძალაა, რომ ანუ ეს კარგია მათ იმ ხიდანაც და მათ იმ მშობლებს კიდე დიდი მადლობა, იმიტომ რომ გადაბარდა ეს მუხტი და ეს ადასტურებს იმას, რომ საქართველოს პრობლემა არასდროს არ ექნება. როდესაც მომდენო თაობა ივიწყებს და ეგუება წინა პრობლემებს, მაშინ ხდება რაღაცა. ეს მუხტი იმდენად თან არ არის, ეს წინასაჩემ მუხტი ხო არ არის, ეს ბავშვები ჩემთვის უკაცრავად ბავშვები და შვილისტოლა, ესე ფიქრობენ და ეს ძალიან ღირებული რაღაცა, ისეთი ღირებული რაღაცა, როცა შენც 1000-ჯერ უფრო მეტ ძალას გაძლებს მინდა დათოს ვკითხო ამ სანქციების, ახლა ორი თემა გვაქვს, სანქციები, ბოდიში და სანქციები. სანქციები ხო ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ეს ფინანსურ სანქციებზე, კიდე კარგად ახსნას, თქვა ალტიფოს წარმომადგენლებმა წინვალეთ მათთვის გასაგებ ენაზე. შეიძლება ჩვენი არ დაიჯეროს და მათი მაინც დაიჯეროს, რომ მათ შეეხო და ზუსტად იციან, რაზე ლაპარაკობენ. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამოირჩა ხარება, კაცი, რომელიც ანუ ეს დგას ავტორიტარიზმი ყველაზე მყარად დგას აი ამ კუნთზე და ეს კუნთი არის ზუსტად ხარებასნაირი ტიპები სამართალდამცავ სტრუქტურაში. და ყველაზე გადამწყვეტია, ხო, გადამწყვეტია ეს, რომ სამართალდამცავ სტრუქტურებში ყავს თუ არა საყრდენი და ეს კაცი დასაქცერდა ძალიან სერიოზულად. ეს არ არის მარტო ვიზების შეზღუდვა, ეს არის ფაქტობრივად მთელი ცხოვრების ჩამონგრევა, ხო, აბსოლუტური იზოლაცია ყველაფრისგან, ის ფულის დაკარგვაც, რაც დააგროვა ამ ესეთ მონობისთვის. ხო, მონობისთვის, რადგან სადღაც ქეშით თუ ირბენს ახლა კასპიდან მაშინ რაღაცა ხაშურში, აი ესეთი ტიპის ეს არის ფინანსური განადგურება არის მისთვის. მისი ადგილე სახელად მილერის შეშთავიდა დაბამდებელი აღმოჩნდა. იმიტომ რომ მეთიუ მილერია ის კაცი, ვინც გამოაცხადა დასაქცირებაზე სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერი. ხო, აი შიგნიდან მაინტერესებს ეს რას გამოიწვევს დათო. ეხა ეს საბიზო შეზღუდვებიც არის და სახეები აღარ ქონდათ დღეს, არიცოდნენ რა უნდა ეს თქვა. ეს სერიოზული ამბავია, ჩემი აზრით, თუ კიდევ იქნა ასეთი სიგნალები და მე დარწმუნებული ვარ იქნება. იმიტომ რომ ერთ-ერთი მითოლოგია, რითაც ივანიშვილი კვებავდა თავის გარემოცვას, ეუბნებოდა რომ არაფერი არ მოხდება. არა, თქვენ წყლარად იყავით. არც სანქცია იქნება, არც არაფერი და ის რომ ეს უბრალოდ განზრახ ხარი ძალიან სერიოზული და ივანიშვილის გამარჯვების შემთხვევაში ეს სანქციები კიდე უფრო გაფართოვდება და კიდე სხვებსაც მოიცავს, ეხა რამდენიც არ უნდა იძახოს, ეხა ეგ ზარქუ ამ თუ იქ ირმაზავრა და შენმა თუ ვიღაცამ რომ არავინ და საქართველოს სიყვარული დავიტანთ და რაღაცა, ეგ ეხლა ესე მარტივი არ არის, აგერ ეს ბატონი მარტინენკო გაცილებით უფრო რეალისტურად უყურებს ამ თემას. ამიტომ ეს რა თქმა უნდა იმ ფუნდამენტს აცლის კარკულაცია და საკმაოდ სერიოზულ ეროზიას ახდენს იმ ფუნდამენტის, რასაც ქვია კონფორმიზმი და რასაც დგას ივანიშვილის ხელისუფლება დიდ წილად. ანუ ძალიან ბევრი ადამიანი ეკვისთვისაც ივანიშვილი არის, ასე ვთქვა, და ესეთი მატერიალური კეთილდღეობის წყარო, თუ პრობლემის წყაროა ის, მას მისი ასე ბრმად გაყოლა. ნუ კიდე შეიძლება სერიოზულად დაფიქრდეს ვიღაცა, ღირს თუ არა მას გაყვეს ასე ბოლომდე.
ამიტომ ნუ ფიქრობ ეს საკმაოდ სერიოზულად ითამაშებს იგივე საჯარო მოხელეებში, მის გარემოცვაში და სხვა რგოლებში, იგივე ძალოვან სტრუქტურებშიც, რომ თუ დაინახეს ეს სანქციები რეალურად მოდის და სანქციები არის. ეს იმასაც ნიშნავს, რომ იგივე დასავლეთთან ეს ხო იძახის, რომ აგერ ერთი თვე უნდა მოითფინოთ, მერე თუ ორი თვე, მერე ყველაფერი ისევ კარგად იქნება, არ იქნება ასე კარგად. და ასეთი სიგნალები, როგორც ამ სანქციის სახით იყო და კიდე იქ მერამდენაც ვიცი 60 ადამიანზეა საერთლაბარ რომელსაც ეს პირდაპირ გვარებს არ ვიცი. ხო, როდესაც ეხება სავიზო შეზღუდვებს, იქ გვარებს არასახელებენ ასე ასეა. ხო, იქ კიდე ბევრი რამე იქნება, იქ შეიძლება ევროკავშირიდანაც იყოს გარკვეული ტიპის შეზღუდვები. ამას ველოდებით რომ არჩევნებამდე კიდე მოხდება, რაღაც ანუ დემონსტრირება იმისი, რომ დასავლეთი ძალიან სერიოზულად არის განწყობილი და თუ ეს პოლიტიკა ამ ხელისუფლებისა გაგრძელდა, ანუ პრაქტიკულად თუ ეს ხელისუფლება დარჩა, ეს სანქციები გაიზრდება ორჯერ, სამჯერ და საერთოდ დასავლეთისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილი ხდება აბსოლუტური კეთროვანი, აი ეს სიგნალი არის ძალიან კაფიო, იმიტომ რომ რაც ბიძინა ივანიშვილს გაკეთებული აქვს, ნუ კაი თავი დავანებოთ საქართველოში როგორ იქცევა, როგორც ისეგვია თავი საერთაშორისო პარტნიორებთან იქცეოდა, ნუ ეს არის აი ასე მოქცევა, უბრალოდ არ შეიძლება რა, ეს არის აი დაპირდე, მერე გადააგდო, მერე კიდე დაპირდე, კიდე გადააგდო, დასწინო, თან აგინო. მერე გაეჩინო მოკრავ. ეს საერთოდ წარმოუდგენელი, არაფერი შე არ წერია ესა და ასეთ შეურაცხყოფას ეხა მითუმეტეს უზარმაზარი სახელმწიფოებია, რაღაცა მსოფლიოს მეწყვეტენ ლაბის და აჰა ვიღაცა ოლიგარქი ტიპია, რაღაცა ნუ ესე იგი გურჩევს საქმეს რა და ეუბნება რომ იცი რა, მე შენ მე ფულები მომეცი ბევრი, ყველაფერი გამიკეთე და მე რასაც მინდა იმას ვიზამ, თუ და დედას გაგინებ დღეს, მეორე დღეს ამას გავაკეთე, ვისაც მინდა დავიჭე და ასე არ ხდება რა თქმა უნდა და ფიქრობ ბიძინა ივანიშვილს ძალიან სერიოზული პრობლემები შეიძლება შეექმნას, თუ რაღაც დროზე არ მოეგება გონს იმ თვალსაზრისით, რომ ესე იგი აუცილებლად ხელისუფლებიდან თუ არ ჩამოცილდება, მაგრამ ეხლა ეჭვება ეს ჯერჯერობით მაგასხდებოდეს, მას კიდე იმედი აქვს, რომ რაღაცას აი მოახერხებს აი ტერიტორიული მთლიანობის ხარჯზე, რაღაცა რუსეთიდან რაღაცა დაპირებას მიიღებს, ვერ მიიღებს ამ დაპირებას, აი სვედოს კარგად ახსნა და მე შეიძლება კიდე ამ დაპირებებს ის ვერ მიიღებს. კი ბატონო. დარჩება განკუთვნილი დარჩება ამ სანქციების პირისპირ და ნუ პრინციპში ვფიქრობ, რომ ეს მას მისთვის მე ის კარგა ხასი ფიქრებს ნეტა რა შემეშალა და ისი ბრალი იყო და იმიტომ რომ ის აშკარად ვერ ხვდება რომ ეს მისი ბრალია და მისი პოლიტიკის შედეგია პირდაპირი და არა ის რომ მას სოფლიო უწყობს რაღაც შეთქულებას. კი ბატონო, დათოს დაბამშვიდობები. ნათია მაკაცარიას ჩავთავთ, მოусმინოთ ნათიას, რომლის გამოჩენა მართლაც ჩემთვის იყო სიურპრიზი, ჩვენი თაობისთვის იყო ძალიან ცნობილი მოდელი, რომელიც ყველას გვიყვარდა, მაგრამ მისი ასე თქვათ ასეთი როგორც ზვიადმა თქვა გასაგებია პოზიცია, მაგრამ ასეთი ტიპის ანალიტიკა მართლა იშვიათად ასეთი ტიპის ანალიტიკას იშვიათად მოისმენ, ასე რომ ეხლა ძალიან ბედნიერი ვარ რომ თქვენ ჩემს მაყურებელსაც მიეცემა საშუალება ნათიას მოусმინოს და მის გულწრფელ ემოციებს რომელიც ამ ბოდიშთან დაკავშირებით ქონდა. ნათია მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. გამარჯობა ეკა, მადლობა რომ მომიწვით. მე ვერ ხედავთ და ანუ ეთერში ვარ. კი, ეთერში ხარ და არჩეულებრივად გამოიყურებით და მინდა კითხოთ, ხო, აი ესეთი ემოციური გულწრფელი, აი მართლა მთელი გულით ჩაწერილი ვიდეო იყო. აი რა გიპიცგად ამ ვიდეოს ჩაწერისკენ და ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ხაზი გაუსვათ იმას, რომ ადამიანებისთვის ადამიანებმა უნდა გამოხატოს სამოქალაქო პოზიცია. იმიტომ რომ მარტო აი რაღაცა უბრალოდ ცხოვრება სამოქალაქო პოზიციის გარეშე, როდესაც ხედავ მით უმეტეს რა ხდება შენს ქვეყანაში, რა ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას, აი უკიდურესად მნიშვნელოვანია რომ აი ამ პროცესში საკუთარი ხმა დააფიქსირო. დიდი მადლობა რომ ჩვენ გაგვაგონეთ თქვენი ხმა და მითხარით აი თქვენ რა განცდა დაგჭირდა და რისი თქმა გინდა შეიძლება რაც კიდევ დაგიგროვდა და ამ ვიდეოს ჩაწერის შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა რომ მომეცით საშუალებას. ყველა არ წერთ ხო ვიდეოებს, მით ვაქტიურობთ, გვინდა რომ მაქსიმალურად ბევრს მივაწვინოთ, თორე
ჩემს 25 კაც გარემოცვაში, სადაც მოუყვები, ანუ მართლა ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის, რომ ფართო გაიცეს ჩემი აზრი, მე ამას მართლა გულით და სულით ვაკეთებ. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი რამე მინდა აღვნიშნო, რა, როდესაც ამბობენ, რომ აი მორჩა და მთავრდა, ჩაიარა უკვე მატარებელმა და გვიანია ბრძოლა და წაგებულია ეს ბრძოლა, არ ვეთანხმები. ჩვენ მე ვხედავ მატარებელს, რომელიც ახლა დგას სადგურში, უკვე სიგნალები ისმის, რომ აი გადის. და ბოლო მატარებელია რა, ბოლო მატარებელზე უნდა ავიდე, სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ მეტი მატარებელი არ ვიცი. ჩვენს lifetime-ში, ჩვენი სიცოცხლის ხანგრძლივობის განმავლობაში სავარაუდოდ აღარ ჩამოევლის რა. და შესაბამისად ეს იყო სიგნალი პირველ რიგში. მე ეს ამიტომ უფრო მეტი რეზონანსი გამოიწვია, მაგრამ მე დაახლოებით აი რუსული კანონის პროტესტის პერიოდში გავაქტიურდი. ხო და როდესაც მესმის ეს, რომ ვთქვათ, უკვე ყველაფერი დაკარგულია, ამაზე მე პასუხი მაქვს, რომ ჩვენ ჯერ გვაქვს ოპოზიციური მედია, ჩვენ ჯერ გვაქვს სოციალური ქსელები, ჩვენ ჯერ გვაქვს უცხოურ წყაროებზე წვდომა. და რაც დიდი ხანია აღარ გვექნება, ეს მთავრობა თუ დაბრუნდა, იქ დამთავრდება ყველაფერი. და აი მე აი ამის საფუძველზე ვამბობ, რომ ჯერ კიდევ დგას მატარებელი და აი ხა რაც მეტი ავყვირდებით, ხო? გავიქცევით ამ მატარებლისკენ, მით უკეთესი და რა თქმა უნდა, ხო, თემა, რომელიც ხო მე ვიცი, რაზეც დამიძახეთ პირველ რიგში, ეს ბოდიშთან დაკავშირებით, ამაზე მართლა ბევრმა ხალხმა, მე ვარ ძამადლიერი, ესეთი კაი გამოხმაურება აქვს ჩვენ ვიდეოს და ნუ აი რა ვიცი, სამი ტროლის გარდა ალბათ ყველა არის მადლობელი, რომ ხმა მოვიღე. ხო და ბევრი ითქვა ამაზე და ბევრმა თავისი აზრი გამოხატა, ბევრი პირად იმაში მწერს ინბოქსში და მართლა თავის ისტორიებს მიყვებიან, მიზიარებენ, დაგროვდა, იცით, ანუ რომ აი ეს გამოთქვან, რომ აი რა გადაიტანა მათმა ოჯახებმა და ასე შემდეგ და მე მართლა ყველაფერი გულთან ძალიან ახლოს მიმაქვს. მაგრამ პირველ რიგში იმის თქმა მინდა, რომ 16 წლის თავზე, ახლა მიმართვის იმაში უნდა გადავიდე, 16 წლის თავზე, მაშინ როცა შენ არანაირი მცდელობა, შენ ანუ ჩვენ არანაირი მცდელობა არ დაგვინახავს იმ ხარისგან, რომ ან შერიგება უნდათ, ან ვინმეს დააბრუნებენ სახლებში, ან რამეს ნანობენ საერთოდ, მაგის მაგივრად მოტაცება მოტაცებაზე, ხო? აწამებენ ამ ხალხს, იტაცებენ, ანერვიულებენ, დაიძინებს საქართველოს მხარეს იქ ადგილობრივი რო ხარ და ისა მე ამის განმავლობაში გადამოგიჩუჩებენ ამ საზღვარს და იღვიძებ ოსეთის და რუსეთის მხარეს. ამ რეჟიმში 16 წლის განმავლობაში ჩვენ მუდმივად გვესმოდა სულ რო ხდებოდა უამრავი უსამართლობა და ახლა მეუნები რომ რამეზე ბოდიში მომიხადო, მაშინ როცა მათ არანაირი ნაბიჯი არ გადმოუტყვეს, მათ აირჩიეს რუსეთი, რუსეთის ფრთის ქვეშ ყოფნა აირჩიეს და ჩვენ რაზე უნდა მოვიხარ, როგორ გვაკადრებს საერთოდ ამას და ნაი გმირებსა და იმებსა, რა თქმა უნდა აღარ გვაქვს ლაპარაკი, იმიტომ რომ ეს ისეთი დრო არის, როდესაც ბევრმე თქვა და ახალი რაუნდა თქვა, ხო, ჩემი პატივის ცემა და ქეცვიხრი. და ერთი კითხვა ნათია კიდევ, აი თქვენს გარშემო ხედავთ თუ არა ისეთ ადამიანებს, რომლებიც აი ახლა გააქტიურდნენ და ახლა გამოხატეს თავისი სამოქალაქო პოზიცია, იქიდან გამომდინარე რომ ჩათვალეს, რომ აი რაც თქვით თავი დასაწყისშივე, რომ აი ახლა არის მომენტი, რომ რაღაცა შენი ხმა გააგონ, იმიტომ რომ ახლა არის შანსი, რომ ან ძალიან კარგად ვიყოთ, ხო, ანუ გაგარჩევანი რომ ვიყოთ ან ძალიან კარგად, ან დავრჩეთ იზოლაციაში, სრულ იზოლაციაში და სიღარიბაში და ამაზე გადაცემის მეორე ნაწილშიც ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ რასაც გვიქადეს, ეს მარტო რუსეთი არ არის, რუსეთი არ არის აბსტრაქტული თემა, ეს არის ძალიან კონკრეტული პერსპექტივა, რომელიც გვემუქრება, ეს არის იზოლაცია, მით უმეტეს ჩვენაირი ქვეყანა, ჩვენი პარტნიორების გარეშე, მათ ფინანსური დახმარების გარეშე, არც არანაირი რესურსი აქვს ესეთი ბუნებრივი რომ გადაგვარჩინოს, უფრო სწორად თუნდაც ელიტა გადაარჩინოს, იმიტომ რომ ასეთ ქვეყნებში ხო რაღაცა ფენა ცხოვრობს ხოლოდ კარგად და ნაწილი ნარჩენებით იკვებება მოსახლეობის, მაგრამ ესეც არ აგვაქვს, არაფერი არ აგვაქვს, ჩვენთვის იზოლაცია არის უბრალოდ განადგურების ტოლფასი. ხო, რო ხო ყოფილვართ არა იზოლაციაში რა, რაღაც ძალიან მოკლე მეხსიერება აქვს აი იმ ქართველებს, ვინებსაც არ ეშინიათ ამისი და ძალიან გამკურებია რა თქმა უნდა. კითხვის რო უპასუხო, თითქოს კი
ანუ აი ცრა არის ამ მოწოდებას ესე რომ წვეთებით ეს რაც სტალაქტიტები რო შენდება და ეს რო რაღაცნაირად ნელა-ნელა ხილული ხდება მე ვთვლი რომ აუცილებლად აქვს აზრი და კი რაღაცა გააქტიურებები თითქოს შევამჩნიე და ნუ ისიც ემატება რომ ძალიან ბევრი უცხო ადამიანი გამოვიდა ჩემთან ხაზზე და ესეთი ძალიან მაგარი შესაძლებლობა გვაქვს თანამედროვე ხალხს ელექტორატს რომ ჩვენი ხმა ის რომ მართლა 20 და 25 ფოლოვერი ყავდეს სოციალურ ქსელებში მაინც არსებობს იმისი შანსი რომ უცებ შეიძლება 400,000 ნახვა კონდეს შენს ვიდეოს და ჩვენ ესეთი არაერთი გვინახავს ხო და ამიტომ მენანება და ხაც ინფლუენსერებს იმიტომ მიუმართა რომ გამოიყენეთ ეს რამხელა შესაძლებ ჩვენ ეს არ გქონდა ხო აფხაზეთის ომის დროს და დღეს ეს არის იმხელა იარაღი აიღეს იარაღი და გამოიყენე რა რაღაცა შეცვალოთ ორე მოვა დრო და ეს იარაღი აღარ გვექნება არა აქვს რუსეთში ხო Facebook-ი და წდომა არა აქვს და რასაც სელექციურად აჩვენებენ მათ არჩევანი მრავალფეროვან ინფორმაციასთან არა აქვს და მე რაც დრო გადის ახლა მოთხოვნილებაც გიქვეითდება ალბათ, იმიტომ რომ პროპაგანდას ძალიან ცუდი ეფექტი შეიძლება ქონდეს ადამიანზე. მე ხა ვინაიდან ვარ ემიგრანტი, რომელიც ალბათ პრივილეგია არის, რატო იცი, იმიტომ რომ არ არის მუდმივი სტატუსი რა, ანუ მე ხა აქ ვარ და აუცილებლად დაუბრუნდები და 12 წლის მანძილზე მქონდა დაბრუნების რაღაცა საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდები და როცა მომიდება მაშინ დაუბრუნდები და მთავარი პრივილეგია ალბათ ის არის, რომ იმის გამო რომ მე ძალიან ბევრი წელი ვიცხოვრე უცხოეთში, არ მქონია კვეთა არც ერთ თავრობასთან. ანუ არ მე არც ერთი თავრობის მადლიერი პირადი, ან თქვათ ვალდებული არ ვარ. და შესაბამისად მე ვიგრძენი ეს დიდი ვალდებულება რა, რომ ჩემნაირი დიდია რაღი, ყოველას არ უჭერია ხელში იქ ვიღაცას ესენი რომ სამსახურიდან გაუშვებენ, ვიღაცას იქ ნათელ მირონის ისაკ, რა ქვია პრობლემები და კავშირები მთავრობენ. ჩახუტებულები არიან ბევრი მეტნაკლებად ნებითან მათინების საწინააღმდეგოდ და შიში იქნება ეს თუ ვალდებულებები იქნება თუ მადლიერება თუ ასე შემდეგ. ანუ მათ არა აქვთ ბევრს რა ამ ხელაზე ყვირილის საშუალება და მე მაგიტომაც ავირე ჩემ თავზე და მიმაჩნია რომ ეს ფუფუნება არ შეიძლება არ გამოვიყენო, იმიტომ რომ მე ამას ჩემ თავს მე არ ვაპატიებ. ნათია, უღმესი მადლობა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენი ძალიან ჯანსაღი პოზიციისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენი მაგალითი მისაბაცი გახდეს ბევრი იმ ადამიანისთვის, რომელთაც აქვთ მართლაც ეს გავლენა სოციალურ ქსელებში და რომელთა სიტყვას აქვს ძალა. იმედია, რომ მოგისმენ, რამდენიმე მაინც მოგისმენ და დაგიჯერებენ. არჩევნებზე მაინც გააკეთონ სწორი არჩევანი, აი ეს მოუწოდოთ რა. შეიძლება ვერ ყვირი ხარ ახლა, მაგრამ მიგრაცია მოხაზა უკვე შენი საქმეა. გააფერადებ. მაინც მაინც გაგვა ხო, გააფერადებ. ქართული ოცნების აღმჩენელი ხაზა. აფერადოთ მეგობრებო მომავალი. კარგი, უღმესი მადლობა ნათია, ძალიან ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა. ხო, რადგან დრო ძალიან დიდი მადლობა, როდესაც დრო გაგვექცა. აი მართლა ასეთ სამოქალაქო პოზიციაზე ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ორი სიტყვით ლევან. რა თქმა უნდა, მე პატივს ვცემ ყველა ადამიანს, რომელიც აი ესეთ დროს გამოხატავს და ამბობს თავის სათქმელს. სამწუხაროდ რაღაცა ვითარება შეიქმნა ქვეყანაში ისეთი, რომ ისეთი პროპაგანდა აქვს მეორე მხარეს, რომ გმირობის ტოლფასია ზოგისთვის რა, იმიტომ რომ საღამოს მე ისეთი ღვარძლის ნიაღვარი მოდის მათი ტროლ ბოტ ქარხნებიდან, რომ რა თქმა უნდა დასაფასებელია ყველა სწრიდან და ყველა ერთმანეთის მოკავშირეები ვართ ამ ბრძოლაში. და 26 ოქტომბერი არის უმნიშვნელოვანესი თარიღი ჩემი აზრით თანამედროვე საქართველოს ისტორიაში. მე აი ბიზნეს ბოლო გამოსვლის დროს მივხვდი, რატომ ჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა, იმიტომ რომ კოცის გარდა თავმოყარე ადამიანი იმას არ გააკეთებს, რასაც ბიზნა აპირებს. აი ხომ მოგვისმენია ოპოზიციონერებისგანაც, რომ გულწრფელად, რომ თუ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი დადგა, ვინ არ მიცემს ამას ხმას? ეს არის სინამდვილეში ის რისკენაც ვისწრაფით. მათ შორის ნატოს და ევროკავშირის არის მიზნის მიღწევის საშუალება. მიზანი არის ერთიანი ძლიერ დემოკრატიული საქართველო. და ამ ვითარებაში უკვე გასაგებია რატო უნდა საკონსტიტუციო ცვლილება. იმიტომ რომ აპირებს გენოციდის აღიარებასაც, ალბათ დამოუკიდებლობის აღიარებასაც, მე სამომავლოდ ამ ქვეყნების.
აი აღიარებს ეს კაცს, ახლა არ გამიკვირდება. ალბათ შემდეგი გეგმა არის, რომ ზუგდიდში უნდა ჩავიდეს და უკვე აფხაზებზე უნდა მოახდევინოს ბოდიში და ხა. კი ბატონო, ზუიათ. ბოდიშებს უცხოვრებით 300-400000 ლტოლვილის საკითხი არ უნდა დავაიწყდეს ბოდიშამდე. მათაც უნდა ვკითხოთ, ყველას აკუფლება პირადად ბოდიში მოიხადოს, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ამას ხელისუფალი დაკეთებს, როდესაც ამას მნიშვნელოვანი პირი დაკეთებს, როდესაც ამას ერის სახელით კეთდება და შესაბამისად ამ დროს ყველაზე მეტად მოწყვლადი ის ხალხია, ვინც თავის ადგილებში და თავის საცხოვრებელ ადგილებში ვერ ბრუნდება, თავისი ესე ვთქვათ, ყუდრების საფლავებს ვერ ნახულობს, ავდგომას კვერცხს ვერ გადააგორებს და ამ დროს და თავის ალოცავებში ვერ შედის თამაზგინტური რო გავიხსენოთ და ხდება კიდე ერთი ძალიან მარტივი სიტუაცია, რაც სამოქალაქო პოზიციას ეხება, მართალი თქვანათია, ეხლა სამოქალაქო პოზიცია არის არჩევნებზე მისვლა. თორემ ნურავის ნუ გვექნება ილუზია იმისა, რომ რაღაცა მუდმივია. კარგად, ვინც არის ეს ისტორია, YouTube-ზე შევიდეს, ჩაწეროს ირანი 70-იან წლების დასაწყისში, 60-იან წლების ბოლოს ისეთი მოკლე კაბლებით არ დადიან დღეს თბილისში, მაგრამ როგორ განვითარდა მერე მოვლენები, შეუქცევადი პროცესი თუ დაიწყო იზოლაციის და კიდე ერთი საკითხი ძალიან მოკლედ, სხვა რამე იყო რუსეთის მოწონება და მხარდაჭერა 10 წლის წინ და სხვა რამეა რუსეთთან ყოფნა ახლა, როდესაც ცივილიზებულმა მსოფლიომ კაფიოთ გაავლო ზღვარი სიბნელის და სინათლის შორის და ახლა გაგიჟება რუსეთზე აბსოლუტურად ალოგიკური ცეო. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ზვიად კორძაძე, ლევან სანიკიძე იყო ჩვენთან ერთად და ძალიან დიდი მადლობა მათ და ახლა ბატონ ვაჟასთან გადავალთ, ვაჟა გაფრინდაშვილთან. დღეს არ შემეძლო ამ გადაცემაში ბატონ ვაჟას აზრი არ მომესმინა. ბატონ ვაჟა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად და აი პირველი ცოტა შორის ერთად პირველი ვიზაც ვიფიქრა, თქვენზე ვიფიქრა, ადამიანი რომელიც იქ ჩადის უანგაროდ, მაშინაც როცა გაგიტაცეს ჩადიოდა ადამიანების დასახმარებლად, მათ სამკურნალოდ, თქვენ გამოიარეთ თქვენ თავზე უამრავი რამ და მთელი ქვეყანა მაშინ ველოდით, როდის დაგაბრუნებდნენ ტყვეობიდან. აი თქვენ როგორ მიიღეთ ეს განცხადება ივანიშვილის, თქვენი პერსონალური ემოცია ძალიან საინტერესოა. დიდი მადლობა ქალბატონო გამოწვევისათვის. რა თქმა უნდა, ალბათ როგორც ყველა ნორმალურად მოაზრონე ქართველმა, ეს მიუღებელია ყველა ჩვენთან განაცხადის, მაგრამ ალბათ სხვაგანაც თქვი და ალბათ აქაც იგივეს გავიმეორებ, რომ ეს საერთოდ ოპოზიციური პარტიების მოქმედების გეგმა შეცვალა და ყველა გადაერთვა ამ საკითხის განხილვაზე და არ უნდა მიაქციონ, მე მგონი, და არ ჩვენ უნდა მიაქციოთ. ეს ხო პირველად არ ხდება ასეთი მომენტი. ყოველთვის ერთი და იგივე კურსით მიდის, რომ გადაიყვანოს, ბატონო ბიძინამ, გადაიყვანოს თავის ყაიდაზე მუშაობა, რომ მისი გეგმის მიხედვით წავიდეს მუშაობა. მიდის ლაპარაკი, რა თქვა, ყველამ ვიცი და ამას იძახდა უბრალოდ. ახლა უკვე დაემატა ერთი ბოდიშის მოხდა. ბოდიშის მოხდა, ჩვენ არ გვიჭირს, როდესაც ვიცით, რომ ასახთელი გვაქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ შეიძლება მე პირადად ვიღაცას მიმართ შეიძლება მქონდეს ბოდიში მოსახთელი, მაგრამ ქვეყანას ამ შემთხვევაში არავის მიმართ ბოდიში არ აქვს მოსახთელი. ეს ჩემი კი არა ყველა ქართველის აზრია, ალბათ ვისაც საქართველო უყვარს. მაგრამ აი ეს ბოდიში მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ამ თემაზე გადართვა მაინდამაინც ივანიშვილის დღის წესრიგი თამაშა არ ნიშნავს ან მისასარგებლოდ არ მუშაობს, ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში. მე მაინტერესებს, აი მე არ შემხვედრი ადამიანი, რომელსაც დღეს რეაგირება არ ქონდეს ამ თემაზე. ეს რაღაცნაირად ძალიან უზნობიარე სიმშე, ხო კიდე ერთხელ ვიტყვი. აი თქვენს გარშემო რა გამოიწვია ამ ბოდიშის მოხდა და პლუს აი რო შევეხოთ სანქციებსაც, ძალიან ბევრი დიდი მოლოდინი იყო ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებში ამ სანქციების. აი ეს სანქციების და დასანქცირება მიმკაცის, რომელიც სისასტიკით გამოირჩეოდა აქციების დროს, რომელიც არის საყრდენი ივანიშვილისთვის სამართალდამცავ სტრუქტურებში, აი ეს რამდენად მნიშვნელოვანი გზავნილი იყო ეს ამერიკის მხრიდან? ქალბატონეკა, თქვენ გადაცემის დასაწყისში ძალიან კარგი ფრაზა თქვით, რომ გადავარჩინო ბატონო ბიძინა. მე მოუწოდე პოსტნების მხარდამჭერებს, რომ გადაარჩინო ბატონო ბიძინა, იმიტომ რომ ბატონ ბიძინას, თქვათ,
ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირისგან განვითარებულ ქვეყნებზე ყველაზე ცუდი რაც შეიძლება იმუქრებოდეს არის თქვათ ეკონომიური და ფინანსური სანქციები. და თქვათ რა ჩავა სხვა ქვეყნებში, ნორმალურ ქვეყანაში. მაშინ როდესაც რუსეთიდან ემუქრება პირდაპირ სიკვდილი. ამიტომ ეს არ და ყველა სხვა საკითხი ბატონი ბიზნესი როგორც თქვენზე თუ აღარ აირჩი. ამიტომ მოუწოდოთ ოცნების გადავარჩინოთ ვიცი და რიგითი ბადიშვილის გადასარჩენად როგორც თქვია. ეს ჩემი აზრი საკმაოდ დიდი ხანია ჩამოყალიბებული მაქვს მე ეს აზრი, ამიტომ არ შეიძლება პოლიტიკოსმა ეს ერთი კი არა თელი ჯაჭვი ცნობის გააკეთო შენი ავტორიტეტი რაც შეიძლება რომ დაიცეს. რა შეიძლება სანქციებს თქვენს გახსოვთ გაბატონეკა რომ როდესაც ბატონ ბიზინას თქვა სამართლო როკოდა თავისი დასახვით დაყადაღებული თქვა შვეიცარიის ბანკში ფუძით რომ უთხრა რაც გინდათ ის დაუძახეთო ბადებაშვილს რაც გინდა სანქციები დაადეთ იმ ხალხს ვინც მაგის მონები არის. მნიშვნელობა აქვს თავარია ბიზინა იყოს კარგად რათვის. ახლა ალბათ ეს პოლიციის სპეციალისტის უფროსი უცხოა. არც ამერიკაში და ევროპაში პრობლემა არ არის და ფულ. არა, ეს არ არის, ეს სხვა რაღაცა, ეს ფინანსური სანქციები, ეს აბსოლუტურად სხვა რამეა. ის უკვე ფული აღსადებული, მე მისურვებ. სხვაზე კი მოკლედ. უბრალოდ ბანკის ბარათაც კი ვერ გამოიყენებს და ყველაფერი დაყადაღდება, რაც მისქონებას. ჩეჩი ექნება დაგროვებული მაგაზე საადმინერვიულოთ. მოდი ჩვენი საქმე გავაკეთოთ. ამერიკა, ევროკავშირი რას იძოს ეს ხვალ? მოდი ჩვენ რას ვიძოთ ეს გავაკეთოთ. კი ბატონო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონ ბაჟა, უღმესი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ბაჟა გაფრინდაშვილი გვერდფებოდა. არა, რეკლამა არა, იმიტომ რეკლამაზე რო გავიდე, მე სხვა რეკლამაზე არ გავალ. ამიტომ ჩემს კარგით, არ მინდოდა რეკლამაზე გასულ, მაგრამ საჭიროა. იმედია მოკლეა და მალე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.